გამო, რომ უბრალოდ ხარ, არავინ გერჩის. ეს არის ალბათ თავისუფლება და შეგიძლია რომ უსაზღვროდ გამოხატო ის როგორი ხარ, რა გინდა, რას როგორ ხედავ. თავისუფლება არის, რომ გრძნობ, რომ მიღებული ხარ ამ სამყაროში, როგორიც გაჩნდი. მარიამ ტონკო ახლა თავისუფლებას ისე გრძნობს, როგორც ცხოვრების არც ერთ ეტაპზე. გრძნობს ძალას, აკეთოს საყვარელი საქმე და ირგვლივ ყოფი ადამიანებისთვის ბევრი სიკეთე გასცეს. მე მომცა ძალა იმ ადამიანებმა, ახალმა ადამიანებმა, რომლებმაც მიმიღეს ისეთი როგორიც ვარ. ეგ ნამდვილად იყო ჩემთვის რაღაც სითბო, ისევ რაღაც ჩემთვის ეს სინათლე ალბათ. და ამან მომცა ძალა, რომ დავძრულიყავი, ისევ გამეკეთებინა რაღაც თავიდან და როგორც კი ეს ყველაფერი გამოჩნდა, უფრო მეტად წამოვიდა ძალა, იმიტომ რომ მეც რაღაც ეტყობა, რომ გავეცი, დამიბრუნდა. გასცა დიდი ენერგია, ბევრი ემოცია და აქტიურ სამუშაო სივრცეს დაუბრუნდა. მანამდე იყო რთული გზა და ბევრი ფიქრი. ეს დიდი თავგადასავალი კი 30 წლის წინ დაიწყო. ვძერწავდი ხოლმე, კერავდი, ძალიან მიყვარდა ქსოვილები და ვიყურებოდი ხოლმე შიგნით, როგორი არანაირი მატერია რო შემეხება რასტოვებს და ვყნოსავდი ყველაფერს. აი ეგეთ თითქოს უცნაურ რაღაცებს ვაკეთებდი და ეგრე იძახნე ხოლმე, რომ თავისებური უცნაური ბავშვიაო. მაგრამ ჩემი შეგრძნებით ახლა უკვე როცა მასწავლეს ამის თარგმნა, მე ალბათ დეტალურად შევიგრძნობდი რაღაცებს და არ მინდოდა რომ ყოფილიყო ცუდი შეგრძნებები გარშემო არავისთვის. რა გენატრებათ ბავშვობის წლებიდან დღეს? თუ არის ასე. ბაბუა მენატრება, აი ეხლა განსაკუთრებით აი ეს ბოლო 3 წელი რაც იყო სირთულეები, დამჯდარ ვარ შემიხედავს და შემიგრძნია უბრალოდ, რომ რადგან ის ისურვებდა რომ მე ცუდად არ ყოფილიყავი, ეგ მაძლიერებდა ხოლმე. რთული იყო სკოლის პერიოდი, შეცვლილი კლასი, ახალი მეგობრები და ამ მეგობრებისთვის თმაში ჩაცმული გულწრფელი გრძნობები. დღეს ეს თავგადასავლები დიდი ისტორია და განწყობა, რომ საკუთარი თავის ძიება არასდროს შეეწყვიტა. 12 წლის ასაკში შეწყდა ნამდვილად ყოფნა, იმიტომ რომ მე გართულდა ცხოვრებაში რაღაცები და აირია და ჩემს სახლში, ჩემს ოთახშიც კი ვაწყობდი, ვაშენებდი თეთრეულს ჩამოვკიდებდი ხოლმე, შემოვღობავდი და ამ პატარა სივრცეში შემქონდა ჩემი სათამაშოები. წლების განმავლობაში ასე ძერწავდა საკუთარ სამყაროს. მერე გოგონა გაიზარდა, სკოლაც დაამთავრა და მთავარი პროფესიული არჩევანიც გააკეთა. ადამიანების დახმარების სურვილით შეპყრობილმა მარიამმა გადაწყვიტა სტომატოლოგი გამხდარიყო, მაგრამ ცხოვრებამ სულ სხვა მიმართულებით წაიყვანა. 2015 წელს საყვარელი ხელსაქმე პროფესიად გადააქცია და ასე გაჩნდა ახალი ბრენდი. გადავწყვიტა, რომ უნდა შეიქმნას ბრენდის სახელი ისე, როგორც არის წესი. და ესე შევყევი, ესე ავარჩიე სახელი, გავაკეთე ფეიჯი. უბრალოდ არ ვიცოდი, რას ვაკეთებდი, მაგრამ ვიცოდი, რომ თუ ვაკეთებდი, აუცილებლად ეგრე მეძახდნენ ხოლმე მოლეკულა, დამცინოდნენ მოლეკულას, რომ რაღაცა აი ეს დროში წელავს ყოველთვის პროცესს, რომ ვერ ვისვენებ თუ არ გავჩიჩქნე რას რატორისთვის. დაიწყო ტანსაცმლის შეკერვა, არ გაამართლა, მაგრამ არ დანებდა. გაჩნდა იდეა და გამოწვევა, რომელმაც ახალი ფერადი საყურეების შექმნამდე მიიყვანა. თუ კი მინდა ოდესმე, რა ვიცი, წლების მერე 20-30 წლის მერე სულ ეცდები, რომ გახდეს მართლა ბრენდი, დაიხვეწოს ერთი სახის პროდუქტი, იქ იყოს მაქსიმალურად კარგი, დეტალურად შეფუ ყველაფრით, ვიდრე მივედმოვედო სხვადასხვა რაღაცებს მეთქი. თორე ტანსაცმელი ძალიან მინდოდა, მაგრამ ეხლა არის გადაწყვეტილი მაქ ეგრე, რომ აუცილებლად უნდა იყოს სამკაულები და აქსესუარები. მომხმარებელი როგორ წერს, რომ გულებს გიგზავნით, წერდით ხოლმე და ეხლა მართლა გულებს გიგზავნით ჩემი გული თქვენ, იმიტომ რომ თქვენ მე გულით გადამარჩინეთ. ხატვა, მუსიკა და ზოგადად ყველაფერი, რაც შემოქმედებასთანაა კავშირში, მარიამის ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. უყვარს მუსიკაც, გერები და ინსტრუმენტები, რომლითაც მსმენელს საკუთარ ისტორიას უყვება. მუსიკა, პირველ ადგილზე მუსიკა, ყოველდღე 24 საათი ყურსასმენი, სულ მუსიკა მაქვს ჩართული, სულ. ჟანრი? ყველაფერი, მაგრამ ბოლო დროს გადავეკიდე ხელახლა, ოღონდ აი ყველანაირად უნდა წავიკითხო ლირიქს, რა უნდა და ამ ადამიანს დევიდ ბოუის გადავეკიდე ბოლოს.
30 წლის ასაკში მარიამი ახალი რეალობის წინაშე დადგა, თვალი გაუსწორა წარსულს და სიახლეს, რომელსაც ცხოვრებას თავაზობდა. მაღალ ფუნქციური აუტიზმი. გაუსწორე თვალი 30 წლისა. და მივიღე მომეწონა და ახლა გავჩნდი თავიდან და გავაგრძელე რომ დავიბადე რაც ვიყავი 12 წლისამ შეაწყვეტინე ამას არსებობა. ისეთი სიამოვნება იყო ამის მიღება რომ ვახ თურმე საათს რომ რთულად ვცნობ ძალიან. კითხვარშიც კი არის შეკითხვა რომ საათის ცნობა გიჭირთ თუ არა. მადლობა მეთქე აი ასე სახლში შესვლას გავდა ეს ყველაფერი. მარიამის ცხოვრებაში იყო რთული პერიოდი, დედის მძიმე დიაგნოზი და გარდაცვალება, შემდეგ პატიება და ამ გრძნობით ცხოვრების გაგრძელება. ახლა ვიაზრებ უკვე, მე კი ფეიჯზე ღიად დავწერე მაშინ ყველაფერი და ვთქვი ეს, რომ აღარ მომხდარიყო და აღარ ეცემათ ბავშვები, აღარ ყოფილიყო ნევროზები და თავი შეეკავებინათ, მაგრამ დღეს უკვე მაქ ის ასაკი, რომ ამ ქალს როგორც ქალი მომწონს დედაჩემი და პატიობ იმ ყველაფერს, რაც გააკეთა ესეც. და სულ ამბობდა დედაჩემი, რომ მე მეშინია, რომ მე აღარ ვიქნები და შენ ესეთი სუსტი, მიამიტი ამ სამყაროში შენ ვერ გადარჩები, შენ ისიც კი არ შეგიძლია რომ ქუჩაში გადაადგილდე. და ეგრე მოხდა მართლა, რომ დედაჩემს, ნუ, გარდაიცვალა. და მანამდე გარდაიცვალა ეს ჩემი კომფორტი და მიმღებლობა და მთელი სამყარო ბაბუა ჩემი. ნუ მე დარჩა ბებია ჩემი, რომელიც რატომაც ისე მოხდა, რომ ვერ მიტანდა. და მე სანამ არასრულწლოვანი ვიყავი, ეს სახლები დან გამომიშვეს. ყველა სირთულე გადალახა, ემოციები ცხოვრების ყველა ეტაპზე ერთმანეთს ენაცვლებოდა. დღეს უკვე ყველაზე რთული ერთი წელიც წარსულად იქცა. ბოლო ერთი წელი იმდენი ხანი გამიგრძელდა, ცუდად ყოფნა, რომ ჩემი ფიქრები ცხოვრებაში პირველად წავიდა იქეთ, რომ არაფერი კარგი არ იქნება. ჯერ კიდევ თითქოს ორი კვირის წინ ვიხსენებდი იმ ცუდად ყოფნას მაშინ ბავშვობაში, ამ მდგომარეობას. იქ უცხო ადამიანი რომ არის კომენტარი რომ მინდა ყიდვა ან მომწონ ხართ ან მადლობა და არის კომენტარი რომ მე ეს გამოვიერე ეს გამოვიერე ეს გამოვიერე დღეს ეს შევძელი გეხვეწები ადექი ფეხზე გააკეთე ეს და ამას ეს რომ მოგდის როგორ შეიძლება რომ ოდნავო ძალა მაინც არ მოქცეს დავარდნილს. დღეს ახალ რეალობაში ცხოვრობს, ყოველ დღე იღებს დადებით ენერგიას და ცდილობს ეს ენერგია სხვებსაც გაუზიაროს. საკუთარ საქმესაც სხვებისთვის აკეთებს და გრძნობს მთავარს, სიყვარულს და თავისუფლებას, რომელმაც დღეს ასეთი ფერადი მარიამი შექმნა. Oh girl, რამე შეკეთებია. მატიროთ რა კიდე, აი ფსიქოლოგთანაც არ გამივლია ეგენი პატარა. ძაა საყვარელი შეკეთხვა არის ეგ. ახლა როცა მართლა ვგრძნობ რომ გამოვთავისუფლდი, ალბათ მე ვეტყოდი, არც დებოდა იმაში, როცა ფიქრობდა რომ ერთ დღეს იქნებოდა მიღებული, გექნება ეს შენი შვიდი გარემო, სადაც შეძლებ რომ სამყარო სხვებისთვისაც აღარ იყოს ეგეთი მტკივნეული და ვეტყოდი რომ ამ გადმოსახედიდან ახლა ეგეთი რაღაც გამოუვიდა. და ღირდა ცხოვრება ამათ. გამოდის მართლა რაღაცები და ღირს იმედები ცხოვრებაში. ცხოვრებაში ღირს იმედები და ცხოვრება ღირს იმედებისთვის. დღეს ძლიერია, თავისუფალი და ენერგიით სავსე. სურს რომ საკუთარი ფიქრებით, საქმით, გამოცდილებით დაეხმაროს სხვებს და გასცეს ის, რამაც თავის დროზე მარიამ ტონკო, თავის წილ 30 წლიან თავგადასავალს დაუბრუნა.